გამარჯობა, მე ნუცა ვარ და ამ ვიდეოში გასწავლით როგორ უნდა მოიქცეთ თუ თქვენს დოკუმენტს ვადა გასცდის. უმეტეს ხელშეკრულებებს აქვს ვადის გასვლის თარიღი და განახლების გამოტოვება შეიძლება ძვირი დაგიჯდეთ. Smart CLM-ს შეუძლია ავტომატურად შეგახსენოთ. დოკუმენტების სიაში მოძებნეთ ზარის ხატულო მოქმედებების ვადის სვეტში. შეხსენების ჩასართავად დაწყაპნეთ ერთხელ. თქვენ დაინახავთ დადასტურებას, განახლების შეხსენება ჩართულია. ამ მომენტიდან სისტემა თქვენთვის აკონტროლებს ვადის გასვლის თარიღს. ხელშეკრულების ვადის გასვლამდე 14 დღით ადრე თქვენ მიიღებთ შეტყობინებას. ეს მოგცემთ დროს მოამზადოთ ახალი ვერსია და დაუკავშირდეთ კონტრაჰენტს. თუ შეხსენება აღარ გჭირდებათ, გამორთვისას კვლავ დააწკაპნეთ ზარზე. ჩართეთ ის ერთხელ თითოეული ხელშეკრულებისთვის და მიეცით Smart CLM-ს საშუალება თქვენი კალენდარი აკონტროლოს.